ჩვენ უკვე მივაერთეთ Arduino ჩვენს ლეპტოპს. ახლა იმისთვის რომ იგი დააპროგრამოთ, საჭიროა რომ გადმოწეროთ სპეციალური გარემო Arduino IDE ოფიციალური საიტიდან. ამისათვის შევდივართ arduino.cc-ზე. მინდა აღვნიშნო რომ ეს Arduino-ს ეს ვებგვერდი არამხოლოდ პროგრამის გადმოსაწერად არის საჭირო, არამედ აქ შეგიძლიათ ეხილოთ სხვადასხვა პროექტები, როგორ კეთდება, ნახოთ ეგზამპლები, დააკვირდეთ ახალი მოდელი გამოვიდა თუ არა Arduino-ში და ასე შემდეგ. ამ ეტაპზე შევდივართ software-ში. იმის დამიხედვით Linux-ი გაქვთ, macOS-ი თუ Windows-ი იწერთ თქვენთვის საჭირო პროგრამულ უზრუნველყოფას Arduino IDE. ამ შემთხვევაში ვიწერთ Windows Installer, შეგიძლიათ ასევე zip ფაილს გადმოწეროთ და აქ დაუჭერთ just downloads, ან შეგიძლიათ დონაცია გააკეთოთ Arduino-ს ვებგვერდზე. შეგიძლიათ გადმოწეროთ, ამ შემთხვევაში მე უკვე გადმოწერილი მაქვს და ხელმეორედ აღარ გადმოწერ და გავუშვათ ინსტალაციაზე. ძალიან მარტივად დავაჭიროთ, შეგიძლიათ წაიკითხოთ ეს წესები, ძალიან პრიმიტიული წესებია და აი ეგრის დავაჭიროთ, დავაინსტალოთ Arduino. და შემდეგ გადავდოთ კოდის წერაზე. ესე იგი, დაინსტალირდა ჩვენი Arduino-ს გარემო. ახლა უკვე ჩვენ შეგვიძლია გავხსნათ Arduino IDE და გავესწროთ იმ მარტივ ფუნქციონალს, რომელიც მას გააჩნია. ასე იგი, სანამ უშუალოდ კოდის წერაზე გადავალ, მინდა ორ წუთში შევეხო პროგრამირების ენებს. ძალიან დიდი ხნის წინ, ასე თქვა, 20-30 წლის წინ, პროგრამა რეალურად იწერებოდა ნოლებში და ერთებში. ეს იყო პროგრამირების ენა ასემბლერი. ანუ ნოლები და ერთები, ეს არის ის ენა, რომლის გაგებაც შეუძლია ჩვენს Arduino-ს. ანუ ნოლიანი ნიშნავს, ერთიანი ნიშნავს, რომ ძაბვა არის და ნოლიანი ნიშნავს, რომ ძაბვა არ არის. ამ ეტაპზე უკვე პროგრამირების ენა დახვეწილი არის იმ დონემდე, როცა შეიქმნა C, C++, Java, Python და სხვადასხვა ძალიან, ესე იგი, მაღალი დონის ენები, რომლებსაც ჩვენ ვეძახით ადამიანისთვის გასაგებ ენას. რომლის კოდის დაწერა არის შედარებით მარტივი ადამიანისთვის და შემდეგ არსებობს სპეციალური პროგრამები, რომლებსაც ქვიათ კომპილატორები, რომლებიც აი ამ ჩვენს პროგრამას, ადამიანისთვის გასაგებ პროგრამას, გადათარგმნის კომპიუტერისთვის გასაგებ პროგრამად. ამ გაკვეთილში ჩვენ გავუვლის პროგრამირების შესავალს, ნახავთ როგორ ინახება სხვადასხვა მეხსიერებაში და შემდეგ გადავალ პროგრამირების ნაწილზე, სადაც C++ ენაზე ნახავთ როგორ ხდება რეალურად სხვადასხვა შენახვა მეხსიერებაში, შემდეგ Arduino-ში ამ ყველაფერს დამუშავება და სერიალური კავშირის მეშვეობით ჩვენი ეგამის მონიტორზე ამ ინფორმაციის გამოტანა. პირველად გვინდა რომ შევინახოთ მთელი რიცხვი შვიდიანი მეხსიერებაში, ამისთვის წარმოვიდგინოთ რომ ეს არის Arduino-ს მიკროკონტროლერის 328 პრეს, ესე იგი Arduino-ს მიკროკონტროლერის 1328 პე მისი მეხსიერება და წარმოვიდგინოთ რომ თუ გვინდა შევქნათ შვიდიანი, ანუ რაღაც ადგილი შევქნათ სვლადი დავარქვათ ამას და მის მასშტაბს შვიდიანი შევქნათ ასეთი ყუთი, დავარქვათ მას რომ ეს არის მხოლოდ და მხოლოდ მთელი რიცხვების შესანახი ყუთი, ანუ მაგალითად ინტეგერის შესანახი ყუთი შემოკლებით ინტი და ჩავწეროთ მასში შვიდიანი, ხო? მაგრამ პრობლემა წარმოიშვა მაშინ, როცა ჩვენ გვინდა რომ მივაკითხოთ აი ამ სვლადს და აქედან ინფორმაცია წამოვიღოთ. ამას ვერ ვიზამთ ისე თუ მას სახელს არ დავარქვით. სახელს შეგვიძლია დავარქვათ ნებისმიერი რა, შეგვიძლია დავარქვათ რაღაც, დავარქვათ ედისონი, მოდი ამბობთ. ედისონი დავარქვათ ამბობთ. იმ შემთხვევაში თუ ჩვენ გვინდა რომ ეს ყუთი გამოვიძახოთ კოდში და მაშინ რა ინფორმაცია წერია იქ გამოვიყენოთ, ძალიან მარტივად კოდში Arduino-ს ვეუბნებით რომ Arduino მოდი აი შენ box, ანუ ამას თუ box-ი ეკნებოდა, დავარქვით თქვა box, ამ შემთხვევაში ხდია, ხო, Edison-ი, გამოვიძახეთ Edison-ს და ეს დაგვიწერს სერიალურ მონიტორში აი ამ მეხსიერებაში ეს სახელითაც ხდია იმ ადგილას მყოფ ინფორმაციას. თუ გვინდა რომ ეს ინფორმაცია ჩავასწოროთ, უბრალოდ ვიყენებთ ტოლობის ოპერატორს. ტოლობის ოპერატორი არაგვერია მათემატიკის ტოლობაში, ეს არის ჩაწერის ოპერატორი, მეორენაირად მინიჭების ოპერატორი. თუ ჩავწეროთ აქ 15, მაგალითად ესე, არ ეს მიკროკონტროლერი მოვა, არ მას წაშლის და გადააწერს თავზე 15. ჩვენ შეგვიძლია ასევე შევკვეთ მეორე ყუთი პირობითად, თქვა შეგვიძლია ის სავშალოთ
და მოდი უკვე კოდის ენაზე დავწეროთ მეორე ყუთი შეკრა. თუ დავწერთ ესეთ სინტაქს int, ანუ ინტეჯერი, დავაკოთ სახელი box-ი, ჩავწეროთ მასში 15, დავსვათ წერტუმძიმე, რათა გავიგოთ რომ მიკროკონტროლერი მიხვდეს რომ ანუ ძანება დასრულდა ეს მოვა მასივაში შექმნის ყუთს და აკმეს ანუ მიუთითებს რომ ეს არის ხოლმე მთელი რიცხვების ყუთი და აკმეს მას სახელს box, მასში ჩაწერთ 15. ამ ყუთის მეორე დაღწერა ჩვენ უკვე აღარ შეგვიძლია. ესეთი რაღაცა დაწერა int box უდრის 17 უკვე არასწორია, იმიტომ რომ ერთხელ უკვე ესეთი სახელის ყუთი შექმნილი გვაქვს. მაგრამ ამის ნაცვლად ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ესეთი რაღაც. დავწეროთ box, მივანიჭოთ მას 7-იანი, ეს ეხსერებაში თუ იპოვის ყუთ სახელად box, მაშინ დაწერია წაშლის და ჩატერს მასში 7-იანს. თუ ვერ იპოვის ეს ამოგდებ პროგრამა ამოგდებ ესტომას. შეგვიძლია შევხედოთ სხვა ყუთი int რაღაცა temporary ყუთი, ან ნებისმიერ სახელით შეიძლება შეგვიძლია რაც მოგაფიქრდება შეგვიძლია დაარქვათ დავწეროთ მასში 2-იანი, მოვა აქ იწყოს რომ ეს არის int-ის ყუთი და აკეთოს მას სახელს შესაბამისად ჩაწერს მასში 2-იანს და ასე შემდეგ. არსებობს სხვადასხვა ტიპის ინფორმაციებიც, არსებობს string ინფორმაცია რომელიც სინტაქსი არ შეიძლება string-ს დავწერთ დიასოთი, შემდეგ დავწერთ თქვა სახელი რაღაც temporary ყუთი თქვა, ანუ დროებით ყუთი არ აქვს მნიშვნელობა, გნებავთ დაარქვით რაღაც ყუთი დაარქვით ქართულად, ანუ ინფორმაცია დაარქვით, ანუ თავი არის რომ გესმოდეთ აზრი თუ რას აკეთებს ეს ინფორმაცია. შემდეგ მინჭების ოპერატორი, ორი ბრჭყალი და აქ რა ზომის ტექსტსაც გვინდა იმას წერთ და შეიძლება ყუთი და რა ზომის ტექსტიც გვაქვს ის ტექსტი თავიდან ბოლომდე ჩაიწერება ამ ინფორმაციაში და როდესაც ამ ინფორმაციაზე ცდა მოგვიდება ჩვენ Arduino ავტომატურად მიაკითხავს ამ სახელის კონე ყუთს და რაც მასში წერია გამოგვიტანს ჩვენს სერვერ მონიტორზე. სვადი რატო ქვია? სვადი იმიტომ ქვია, რომ ეს არის უბრალოდ მახსოვრობა, ანუ მეხსიერების ადგილი ერთი მეხსიერებაში. სვადი ქვია იმიტომ, რომ ნებისმიერ მომენტში ჩვენ შეგვიძლია მასში არსებული ინფორმაცია შევწოვოთ სხვა ინფორმაციით. არსებობს კიდევ სხვადასხვა ინფორმაციის ტიპები, არსებობს ქარი, ანუ ქარაქტერი, რომელიც ინახავს ხოლმე და ხოლმე თქვათ რაღაც ABC და ვარქვათ სახელი ყუთს. მას შეგვიძლია ჩავწეროთ ერთი სიმბოლო, ხოლმე მაგალითად T და არსებობს დაბლი. დაბლ. თქვათ ამას და ვარქვათ box 2. მასში ჩავწეროთ 2.75. დაბლი არის ისეთი ინფორმაციის ტიპი, ისეთი სხვადასხვა ტიპი, რომელიც ინახავს როგორც მთელ რიცხვებს, ასევე ინახავს არამთელ რიცხვებსაც. ანუ ორჯერ დიდი არის, ზუსტად ორჯერ დიდი არის, ვიდრე მთელი რიცხვების სხვადასხვა ზომა. პრინციპში სულ ეს არის, რის სიახსაც დღეს მინდოდა აი ამ პროგრამირების შესავლის ნაწილში, უფრო დეტალურად ჩვენ ამას გავუვლით რეალურად C++ ენის გამოყენებით, როდესაც დავწერთ კოდს ჩვენი Arduino-ს გარემოში ჩვენი მიკროკონტროლერისთვის და შემდეგ სერიალური მონიტორის მეშვეობით Arduino-ში დამუშავებული ინფორმაციას გადმოვიტანთ ჩვენს ეკრანზე და ვნახავთ ყველაფერი სწორად მუშაობს თუ არა. აი მაგალითისთვის განვიხილოთ ის კოდი, რომელსაც ჩვენ ახლა დავწერთ. სანამ კოდის წერაზე გადავალთ, მანამდე გავესნოთ Arduino-ს ფუნქცია ID-ს ფუნქციონალს. პირველ რიგში ჩვენ უნდა დავაკონფიგუროთ ჩვენი Arduino-ს IDE, რომ მიუთხათ მას, რომ მიერთებული აქვს Arduino Uno, ამის მითება ხდება tools-ში, შემდეგ board-ში უნდა ავირჩიოთ Arduino Genuino Uno, ანუ აქ თქვენ ხედავთ, რომ ძალიან ბევრი Arduino-ს board-ები არსებობს. და უნდა აირჩიოთ ის, რომელსაც იყენებთ. შეგვეძლო აგვერჩია Nano, თუ კი გამოვიყენებთ Arduino Nano, შეგვეძლო აგვერჩია Mega, თუ გამოვიყენებთ Megas და ასე შემდეგ. მაგრამ ამ ეტაპისთვის აირჩიოთ Arduino Uno. ესე იგი, პორტს რაც შეიძლება, პორტი არის ის პორტი, თუ რომელზეც მიერთებული გვაქვს USB-ით ჩვენი Arduino. ეს ყოველთვის Arduino-ს გარემოში უნდა იყოს არჩეული სულ ბოლო. აქ შეიძლება რამდენიმე პორტი იყოს ზემოთ, მაგრამ ყველაზე ბოლო არის როგორც წესი Arduino, Arduino-ს პორტი. აი ამ შემთხვევაში უკვე აწერია კიდეც, რომ ეს არის Arduino Genuino Uno პორტი, მაგრამ თუ არ აწერია, არ დაიბნეთ, უბრალოდ ეს არის ყველაზე ბოლო პორტი, რომელიც იქნება. მაგას ძალიან მარტივად მიხვდებით ათვისთვის პროცესში, თუ კი არ აიტვირთება, ესე იგი ცუდი პორტი გაქვთ არჩეული. ავირჩიოთ COM12 და შემდეგ უკვე გადავიდეთ კოდის წერაზე. ესე იგი Arduino-ს აქ გააჩნია რამდენიმე ღილაკი. ეს ღილაკი არის verify ღილაკი, იგივე კომპილაციის ღილაკი, ანუ ჩვენ როცა ჩვენ კოდს დავწერთ, რასაც ქვია
ადამიანისთვის გასაგებენაზე, თქვა ამ შემთხვევაში C++-ზე. აი ამ ღილაკის მეშვეობით ჩვენი Arduino-ს გარემო გადათარგმნის ამ ენას მიკროკონტროლერის ენაზე. ეს არის აპლოუდის ღილაკი. აპლოუდის ღილაკი თავის მხრივ მოიცავს კომპილაციის ღილაკსაც, ანუ როდესაც აპლოუდ დავაჭერთ, ჯერ მოხდება დაკომპილირება, ანუ გადათარგმნა და შემდეგ მოხდება ჩატვირთვა უშუალოდ აი ამ მიკროკონტროლერში, რომელიც გააჩნია Arduino-ს დაფას. ჩვენ წერან გავიარეთ ცვლადები ზოგადად, თუ როგორ ხდება ცვლადების შენახვა, ანუ ვიზუალიზაცია როგორ შეიძლება მოხდეს ცვლადების შენახვის კომპიუტერში და მოდით შევქნათ რამდენიმე ცვლადი. არსებობს ძალიან ბევრი ცვლადის ტიპები, როგორც უკვე ვახსენეთ, ინტეჯერი, ანუ მთელი რიცხვები, დაბლი და ფლოუტი, ანუ არამთელი რიცხვები, სტრინგი, ტექსტი, სტრინგი იგივე ტექსტი, ქერექტერები, ანუ სიმბოლოები და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში მოდით გამოვიყენოთ მხოლოდ ინტეჯერი, ანუ მთელი რიცხვები და მოვახსნათ მარტივი მათემატიკური ოპერაცია გამოკლება. ესე იგი, Arduino-ს აქვს ორი ნაწილი რეალურად გარემოში, ეს არის void setup-ი და void loop-ი. Void loop-ს ჩვენ თავიდან არ შევეხებით, შევეხებით მხოლოდ void setup-ს. აქ თქვენ ხედავთ ორსალ დახრილ ხაზს, რაც ნიშნავს კომენტარს. კომენტარები საჭიროა იმისთვის, რომ ჩვენ დავიმახსოვროთ ამა თუ იმ მონაკვეთში რა ფუნქციონალის კოდი გვიწერია. ამ ეტაპისთვის შეიძლება კომენტარები ჩვენ არ დაგვჭირდეს, მაგრამ თუ კი გვაქვს 500-1000 ხაზიანი კოდი, აუცილებელია, რომ ესა თუ ის ნაწილი გამოყოთ კომენტარებით, თათა ვიცოდეთ აი ამ ნაწილში რა კოდი წერია, ანუ რა ფუნქციონალს ასრულებს ეს კოდი. ორი დახრილი ხაზის შემდეგ რა ტექსტსაც დავწერთ, ამ ყველაფერს Arduino უბრალოდ გადაახტება და არ შეასრულებს. ეს არის ჩვენთვის, რომ დავიმახსოვროთ ისაც წეგან ვახსენე. შეგვიძლია წავშალოთ ეს კომენტარები და შევეხოთ მხოლოდ void setup-ს. ესე იგი, Arduino-ში კოდის გაშვების შემდეგ ხდება შემდეგი რაღაც. ჯერ სრულდება void setup-ი და შემდეგ გადადის void loop-ზე. Void setup-ში ჩვენ შეგვიძლია აღწეროთ ცვლადები. მაგალითად, აღწეროთ ესეთი ცვლადი მთელი რიცხვი 5-იანი შევინახოთ ცვლადში. შევქნათ int ცვლადი, დავარქვათ მას სახელი იმის, რომ Arduino-მ განასხვავოს ერთმანეთის სხვა ცვლადებისგან, თქვათ box 1. და შემდეგ შევქვათ მეორე ცვლადი int box 2. როგორც ახსენე უნდა შევინახოთ ციფრი 5-იანი, ეს ხდება ძალიან მარტივი ოპერაციით, შეგვიძლია დავწეროთ box ტოლობა და 5-იანი. ეს ტოლობა არაგვერიოს მათემატიკაში არსებული ტოლობის ნიშნისგან, ეს არის მინიჭების ოპერაცია, მეორენაირად ჩაწერის ოპერაცია. ჩვენ როგორც ნახეთ, აი ამ კოდის დაწერის შედეგად იქნება რაღაც 5 მეხსიერებაში, რომელშიც ჩვენ უნდა შევინახოთ ესა თუ ის მნიშვნელობა. ხო, აი ამ შემთხვევაში ეს ტოლობა ახდენს იმას, რომ box 1-ში ჩვენ შეგვიძლია შევინახოთ ციფრი 5-იანი. box 2-ში კი შევინახოთ პირობითად 3-იანი. ეს კოდი ზუსტად იგივე იქნებოდა თუ დავწერდით შემდეგნაირად. მაგალითად, აი აქ ჩაგვეწერა box 1 უდრის 5-ს, ხოლო box 2 უდრის 3-ს. აღწერის პროცესშივე და ეს უკვე აღარ იქნებოდა საჭირო. ანუ ეხლა რა გვაქვს? გვაქვს ორცალი 5 შექმნილი, 1-ში წერია 5-იანი, მეორეში 3-იანი და ჩვენი მიზანია შევქნათ მესამე 5-ი, რომელშიც წავწერთ იმ მნიშვნელობას, რომელიც წერია box 2-ში. რომელიც წერია box 1-ში და box 2-ში, ოღონდ ჭირდება მათი სხვაობა. ამისთვის შევქნათ მესამე 5-ი, თქვათ int box 3, ანუ box-ების ყუთების ჯამი და გამოვაკლოთ, ამაში ჩავწეროთ box 1-ს გამოკლებული box 2. მოდით ახლა დავაკვირდეთ თუ როგორ შესრულდება ეს კოდი. თავიდან Arduino შექმნის ესე იგი პირველ ცვლას და დაარქვას მას box 1-ს, შემდეგ მინიჭების ოპერაციით ჩაწერს მასში 5-იანს, შექმნის მეორე ცვლას და დაარქვას box 2-ს და მინიჭების ოპერაციით ჩაწერს მასში 3-იანს, შექმნის მესამე ცვლად box 3-ს და მინიჭების ოპერაციით ჩაწერს მასში box 1-ს გამოკლებული box 2. ხოლო box 1 და box 2 უკვე Arduino მიცის, რომ არის 5-იანი და 3-იანი. ხოლო ეს გამოკლების ოპერაცია კი უკვე იმპლემენტირებული არის Arduino-ში სხვადასხვა ბიბლიოთეკების მიერ. ესე იგი, ჩვენი მიზანი არის ახლა რომ ეს კოდი დავაკომპილიროთ და ავტვირთოთ Arduino-ში. მაგრამ იმისათვის რომ დავწმუნდეთ რომ Arduino მართლა სწორად გამოთვალა აი ამ ყუთების სხვაობა, ამისთვის საჭიროა რომ მოახდინოთ მისი დებაგინგი. დებაგინგში კი გამოგვადგება სერიალური კავშირი.
სერიალური კავშირის დასამყარებლად ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ძალიან მარტივი ბრძანება სერიალ წერტილი begin 9600 ფრჩხილებში და წერტილ მძიმე. წერტილ მძიმე ნიშნავს რომ აი ეს ხაზი, ანუ ეს ბრძანება დასრულდა. თუკი წერტილ მძიმე არ ეწერებოდა, არდუინო ვერ გაარჩევდა და ზოგადად პროგრამაში ვერ გაირჩეოდა, კომპილატორი ვერ გაარჩევდა, ეს ბრძანება სადმთავრდება. მისთვის აი ეს ხაზი იქნებოდა ერთი და იგივე. იგივე იქნებოდა რომ ესეც ყოფილიყო კოდი. შესაბამისად ყოველი ბრძანების დასასრულში დავწეროთ წერტილ მძიმე. ანუ მოდი წავიკითხოთ ახლა ადამიანისთვის გასაგებენაზე ეს კოდი, ანუ serial begin 9600. როგორ ვთქვათ, ადამიანი რომელსაც პროგრამირებას არ ერთის, როგორ წაიკითხოთ ამ კოდს. ესე იგი, რაღაცა სერიალის დაწყებას ვაკეთებ, 9600 სავარაუდოდ იქნება რაღაც სიხშირე ან სიჩქარე ან ასე შემდეგ და დასრულდა ბრძანება. ანუ პირველ ბრძანებით გავხსენ სერიალური კავშირი, შემდეგ მეორე ბრძანებით შექმნი რაღაცა 5 და მარში ჩავწერე 5-იანი, მესამე ბრძანებით მეორე 5 შექმნი და ჩავწერე 3-იანი და ბოლოს ყუთების ხაობა, ანუ იმ ყუთებში რა რიცხვებით წერია, ის ჩავწერე მესამე ყუთში, ხო? მოდით ახლა ეს კოდი ავტვირთოთ ჩვენ Arduino-ში. პირველ რიგში დავაკომპილიროთ, შემდეგ ავტვირთოთ და დავაკვირდეთ სერიალურ მონიტორში, ჩვენს ეკრანზე მართლა სწორად აკეთებს თუ არა Arduino აი ამ გამოთვლებს. ამისათვის შეგვიძლია დავაკომპილიროთ, მაგრამ მოდით იმისათვის რომ გავიგოთ მართლა სწორად მუშაობს თუ არა კომპილატორი, რაღაც შეცდომა დავუშვათ ჩვენ კოდში. პირობითად სერიალი დავწეროთ პატარა 100-ი. და დავაკომპილიროთ. აქ შეგვიძლია შევინახოთ ჩვენი ფაილი, დავარქვათ, თქვათ. გაკვეთილი ნომერი 2. დაიწყებს დაკომპილირებას, აქ შეგვიძლია დააკვირდეთ bars და აი აქ დაგვიწერა რომ რაღაც ეს სერიალი, ანუ ერორი ამოაგდო რა, ეს not declared, შემდეგ გაკვეთლებში გავიგებთ თუ რას ნიშნავს. ანუ გვითხრა რომ ეს სერიალი არ ვიცი რა არისო. შესაბამისად ჩვენ როგორც თავიდან თქვით, ეს უნდა იყოს ზუსტად დაწერილი ისე როგორც არის სტანდარტი, დიდი 100-ი, დაწყებული და შემდეგ პატარასოები დამთავრებული, წერტილი begin და ფრჩხილებს 9600. თუკი წერტილ მძიმეს გამოტოვებდით, Arduino გვეტყოდა რომ ესეთი რაღაცა არიცის, როგორ გააკეთოს, ანუ აქ გვითხრა რომ აი ამ ხაზამდე მოხდა შეცდომა და სავარაუდოდ აქ მიგვითითა რომ ან მძიმე აკლია ან წერტილ მძიმე. შეგვიძლია დავსვათ წერტილ მძიმე, დავაკომპილიროთ და ვნახოთ რომ ყველაფერი კარგად გადაეთარგმნება კომპიუტერის გასაგებ ენაზე. დაკომპილირების პროცესი რა თქმა უნდა რაც უფრო დიდია კოდი, მით უფრო დიდი ხანი უნდა, მაგრამ ეს არის მაქსიმუმ 10-15 წამი. როგორც ხედავთ დაკომპილირდა ჩვენი კოდი, იმისაც რომ გავხსნათ სერიალური მონიტორი, ამისთვის ვაჭრეთ აი ამ ღილაკს, აქ სერიალ მონიტორ და გაიხსნება ასე ვთქვათ ეს პორტი, რომელზეც არის მიერთებული Arduino, თუ რა ხდება, ანუ რა ინფორმაცია ბრუნდება ამ პორტზე მიერთებული მოწყობილობიდან ჩვენს ლეპტოპში. ამ შემთხვევაში არაფერი არ ბრუნდება, იმიტომ რომ თუ დავაკვირდებით არანაირი ბრძანება არ გვიწერია ჩვენ რომ რაღაც დაიბეჭოს Arduino-დან. ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ მაგალითად რომ მოდი ჩვენ დამიბეჭდე serial print, თქვათ, თუ რა წერია აი ამ ყუთში. box 3-ში. მოდი მანამდე დავუბეჭდოთ serial print, რა წერია box 1-ში. მე დავუბეჭდო serial print, თუ რა წერია box 2-ში. ანუ ეს რას იზამს? ავტვირთოთ კოდი. როგორც ხედავთ, ეს თავიდან დაკომპილირდება. შემდეგ დაეწერება uploading და ბოლოს, როდესაც დაეწერება unuploading, შეგვიძლია გადავიდეთ serial monitor-ში, დაეწერა 532. ხა რა დაეწერა 532? თავიდან დაბერტა 5-იანი, შემდეგ დაბერტა 3-იანი და ბოლოს დაბერტა 5-3-იანი, ანუ 2-იანი. მაგრამ ეს ყველაფერი ერთმანეთს მიაწება. და რატომ მიაწება ერთმანეთს? კიდევ უბრუნდებით ისევ იმას, რომ Arduino-ს ჩვენ რეალად ველაპარაკებით ისეთი ვენაზე, როგორც ვესაუბრებით ჩვენს კოდ მეგობარს, ხო? აქ არსად არ გვიწერია ჩვენ რომ გამოეტოვებინა Arduino-ს ხაზი. პრინტის მაგალითად თუ კი დავწერეთ ჩვენ print lines, ანუ print lines, მოხდებოდა ესეთი რაღაცა. ავტვირთოთ კოდი და ვნახოთ. მოხდებოდა შემდეგი რაღაც. ეს დაკომპილირდება კოდი ახლა. აი ტვირთება. და ვნახოთ რომ ჯერ 5-იანი დაიბეჭდა, line-ის გამო გამოტოვა ხაზი და შემდეგ ხაზზე გადავიდა და შემდეგ ხაზზე რახან line-ს დაგვიწერია, უბრალოდ ჯერ 3-იანი დაიბეჭდა და მერე 2-იანი მიეწება. იმისათვის რომ ჩვენ ყოველ ხაზზე ვიბეჭდოთ რაღაც, შეგვიძლია დავიბეჭდოთ შემდეგნაირად. line-ები ჩავუწეროთ უბრალოდ ამ ჩვენ serial print line-ებს. აქაც უნდა დავისვათ აუცილებლად სინტაქსი, serial-ს თუ პატარა ასოებით დავწერდით,
ამას ვერ გაიგებდა ჩვენი კომპილატორი, თუ print lines DDP-ს დავწერთ, ამას ვერ გაიგებდა. ანუ ესეთი ბრძანებები რაც არის სტანდარტული, უნდა დავწეროთ ისე, როგორც არის უკვე იმპლემენტირებული და მოცემული, ასე ვთქვათ, ცნებებად ჩვენთვის. ესე იგი, მოდით ახლა ესეთი მარტივი ამოცანა შევასრულოთ, დავწეროთ serial monitor-ში ესეთი ტიპის რაღაც. ესე იგი, გვინდა დავბეჭდოთ, დავწეროთ კომენტარად, რომ ესეთი რაღაც 5-3 უდრის 2-ს. ესეთი რაღაც გვინდა დავბეჭდოთ. ამის გაკეთება მარტივად შეიძლება თუ კი დავწერთ, უბრალოდ serial print lines და ბრჭყალებს გავხსნით და ამ ბრჭყალებში ჩავწერთ 5-იანს გამოკლებულ 3-იანი უდრის 2-ს. ეს არის უბრალოდ, ვთქვათ, რა ტექსტს ჩვენ აქ ჩავწერთ, ეს ტექსტი ჩაიწერება, დაიწერება ჩვენ serial monitor-ში. ანუ ამის გამოცვლა არ ხდება, ეს არის უბრალოდ ტექსტი, რომელსაც ჩვენ ხელით უწერთ და იგივე ტექსტი გადმოვა ზუსტად ჩვენ serial monitor-ში. აი, როგორც ხედავთ, აი აქ. აქ ჩვენ ჩაგვეწერა 5-15 უდრის 2-ს, მაინც ატვირთვის შემდეგ Arduino ზუსტად იგივეს დაგვიბრუნებდა. აი, როგორც ხედავთ, რაც აქ წერია, ზუსტად იგივე ტექსტი გადმოვიდა. ანუ აქ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ნებისმიერი ტიპის, თქვათ, სახელი, თქვათ Arduino იწებს გამოთვლას. და ეხა რა შვება Arduino? Serial, დავწეროთ ესეთი რაღაც, ხო, როგორც გვინდა, 5-3 უდრის 2, serial print. დავწეროთ box 1. ანუ დაიწყო box 1-ის დაბერტა box 1-ის მუშაობა. წარმოვიდგინოთ თან რა იწერება serial monitor-ში. Serial monitor-ში იწერება ესეთი რაღაც. დაწერა დაბერტა 5-იანი და არანაირი ადგილის გამოტოვება არ არის აქ. შემდეგ დავწეროთ serial print და გვინდა ეხლა რომ მინუსსა და ა 5-იან შორის ესე იგი გამოტოვოთ ადგილი, ხო? ამას შევებით შემდეგნაირად. Serial print, ბრჭყალებს გავხსნით, ბრჭყალებში ერთსალს phase ჩავწერთ. დავხურავთ ბრჭყალებს, შემდეგ გადმოვალთ შემდეგ ხაზზე enter-ით. Serial print მინუსი, მინუს სიმბოლო, შემდეგ ისევ გამოტოვოთ ადგილი. Serial print 3-იანი. 3-იანის მაგვიოთ შეგვიძლია 3-იანი გამოვიყვანოთ, შეგვიძლია box 2-ში რა მნიშვნელობაც წერია ის მნიშვნელობა და ბოლოს serial print ისევ ადგილი გამოტოვოთ, შემდეგ ტოლობა ან ადგილი გამოტოვოთ, ან ძალიან მარტივად გამოტოვოთ ადგილი, დავწეროთ ტოლობა, გამოტოვოთ ადგილი, დავხუროთ ბრჭყალები და serial print box 2-ს, box 1-ს მინუს box 2. აქ უკვე ბრჭყალები აღჭირდება, იმიტომ რომ ეს უკვე არის სვლადები და არა ტექსტი. აქ რომ ბრჭყალები გავკეთებინა, ჩვენ არ დინო დაბეშტავ და უბრალოდ ტექსტად box 2-ს მინუს box 1-ში. ამისად ეს ჩვენ აღჭირდება. მოდით დავტვირთოთ ეს კოდი და ვნახოთ, სწორად მუშაობს თუ არა. გავხსნათ სერიალური მონიტორი და ვნახოთ ესეთი რაღაც. წერია serial print line, ნიშნავს იმას, რომ რაც დაიწერება, მაგის შემდეგ გამოიტოვება ადგილი, Arduino იწყებს გამოცვლას, დაუბერტეთ box 1-ი, box 1-ში ჩაიწერა 5-იანი, გამოტოვეთ ადგილი, დავწერეთ მინუსი, გამოტოვეთ ადგილი, აქაც უცად იგივე მოხდა, ადგილის გამოტოვება, მინუსი, ადგილის გამოტოვება, შემდეგ 3-იანი, ანუ იგივე რაც box 2-ში წერია და ბოლოს box 2-ს, box 1-ს მინუს box 2-ი, ანუ 2-იანი, ხო? ეხლა თქვათ, მოდი ესეთი რაღაცა გქენით, რომ შევქმნით box 2-ის box 2-ი, ანუ მეხსიერებაში გამოყავით ადგილი ამ ყუთისთვის, ჩავწერეთ მას 3-იანი და სიტყვაზე გვინდა რომ ჩავწეროთ 5-იანი. ეს ძალიან მარტივად შეგვიძლია ვქნათ, რომ აქ 3-იანს მაგივრად ჩავწეროთ 5-იანი, მაგრამ ასევე შეგვიძლია ვქნათ ეს შემდეგი რაღაცა. box 2, box 2-ში განვაახოთ მნიშვნელობა, ანუ ჩატოლობის მინჭების ოპერატორი გამოვიყენოთ, box 2-ში ჩავწეროთ სიტყვაზე 7-იანი. ეს რას იზამს? შეიქმნა box 2 აქ, ხო? ჩაიწერა 3-იანი, შემდეგ რაღაც ოპერაციები შესრულდა და აქ ნახულობს, რომ აი box 2 რომ აქვს მე მეხსიერებაში, ის box 2, იმ box 2-თან მიდი შენ და იქ მნიშვნელობა რაც წერია, დაივიწყე და გადააწერე თავზე 7-იანი. შესაბამისად, აი ამ შემთხვევაში თუ კოდს ავტვირთავთ, box 2-ის მნიშვნელობა უკვე 3-იანი აღარ იქნება, იქნება 7-იანი. მაგრამ ჩვენ თუ აქ ჩაუწერდით წინ int-ს, აი უკვე იქნებოდა შეცდომა და მაგას ცოტა ხანში ვნახავთ. აი, როგორც ხედავთ, შეიცვალა box 2-ის მნიშვნელობა და გახდა 7. აქ რო ჩვენ დაგვეწერა int-ი, ეს ნიშნავს იმას, რომ ახალ სვლადს ვქნით და Arduino გვეტყოდა, რომ აიცი რა, შენ ეს სვლადი უკვე შექმნილი გაქვს აქ და ესეთ კოდს მე ვერ დავაკომპილირებ. შესაბამისად,
თუ ერთ და იგივე სახელების გამოყენება არ შეიძლება, მაგრამ აქვს რომ დაგვეწერა box 2100, ეს უკვე საერთოდ სხვა სლოტია, ანუ Arduino-სთვის და ზოგადად ნებისმიერი პროგრამირების ნებისმიერი კომპიუტერისთვის და პროგრამირების ენისთვის, ესე იგი სიმბოლოების სენსიტიურობა არის მნიშვნელოვანი. ზუსტად იგივე შეგვიძლია ვქნათ თქვათ ესეთი რაღაც, რომ box 2-ში ჩავწეროთ box 2 გამრავლებული 5-ზე. და რა მოხდება? ეს კოდი რას იზამს? box 2 ცვლადი ვიცით რომ არსებობს, მიხსენებაში ნახავს ამას Arduino რომ არსებობს, ამაში ჩაწერ შემდეგ რაღაცას. რაც ეწერა box 2-ში, ის მნიშვნელობა გამრავლებული 5-ზე. ანუ ეწერა 3-იანი გამრავლა 5-ზე და მხოლოდ შემდეგ ჩაწერა box 2-ში. ანუ ჩაიწერება წესით უნდა ჩაიწეროს მაში 15. აუწვითოთ ეს კოდი და ვნახოთ მართლა სწორად დასრულებს თუ არა და გამოგვჭა დაბეჭდა იმისათვის რომ სერიალურ მონიტორში გამოგვიტანოს Arduino ჩვენს მიერ გამოთვლილი მნიშვნელობა. box 2 დაუბეჭდინოთ. Uploading და კომპიუტერზე ჩვენი კოდი აიტვირთა, შეგვიძლია გავხსნათ სერიალურ მონიტორზე და დაწერა Arduino იწყებს გამოთვლას, ეს ჩვენს მიერ დაწერილი ტექსტი. box 2-ში რა ვქენით? box 2-ის ძველი მნიშვნელობა გამომრავლეთ 5-ზე, ჩავწეროთ ხელახლა ისევ box 2-ში და დავაბეჭდით box 2, ხო? ანუ ეს არის 15. ესე იგი, ასეთი პრინციპით ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ნებისმიერი მათემატიკური ოპერაცია, გამრავლება, გაყოფა, მიმატება, გამოკლება, ხარისხი, შეაყვანა, ფესვის ამოღება და ასე შემდეგ და გამოვიყენოთ Arduino როგორც გამომთვლელი მანქანა, ეს შემდეგ და შემდეგ აკვეთლებში გამოგვადგება. თუ მოგეწონათ ვიდეო, მოიწონეთ ჩვენი Facebook გვერდი და დააყენეთ C-First-ზე, რათა პირველებმა იხილოთ ჩვენი პოსტები. გარდა ამისა, გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი და მუდამ ადევნეთ თვალი ტექნოლოგიურ სიახლეებს.